მოგესალმებით. Ამ ვიდეოში ჩვენ განვიხილავთ ვუგეტით შეწყვეტილი ჩამოტვირთვის განახლების ტექნიკას. Ამისთვის ვიყენებთ C პატარა ტირე და პატარა C ალამს და ბძანების სინტაქსი არის ასეთი: ვუგეტი, შემდეგ ეს ჩვენ მითითებული ოფცია პატარა ტირე და C და მისამართი. ჩვენ ეს პატარა C შეგვიძლია თავიდანვე დავუწეროთ, მაგრამ შეგვიძლია ვთქვათ, აი ჯერ დავიწყოთ ჩამოტვირთვა ასეთი სახით, ისევ ვუგეტ ფაილს დირექტორიაში ვართ, ისევ იმ კერნელს ვტვირთავთ, ვთქვათ დავიწყეთ ჩამოტვირთვა და Ctrl C-ი გავთიშეთ. ახლა ნახეთ, ახლა ნახოთ LS LAT-ი LAT. ხედავთ, რომ სუ ჩამოტვირთულია 13 მეგაბაიტი, აი აქ ბაიტებით არის მითითებული. 13 მეგაბაიტია ჩამოტვირთული 17 მეგაბაიტიდან, 11%-ზეა გაჩერებული. სულ ესაა და ვთქვათ, როგორ შეგვიძლია გავაგრძელოთ აი 13 მეგაბაიტის იქით ჩამოტვირთვა. ამისთვის, ნუ აქაც გამზადებული მაქვს ეს ბრძანება. ნახეთ, ვუგეთ თუ მერე პატარა ტირე C და იგივე ლინკი. როგორი ბრძანება იყო მანამდე? უბრალოდ ვუგეთ და ლინკი იყო მანამდე. ხო, გადავიდეთ. C იგივე არის continue, როგორც ხვდები. Enter-ს დავაჭირეთ და შეხედეთ აქაც უკვე ჩანს. პლუსებით მონიშნულია ის მონაკვეთი, რომელიც მანამდე იყო ჩამოტვირთული, ხოლო აი ტოლობებით და ისრით პროგრესი გვიჩვენებს, საიდან გაგრძელდა ჩამოტვირთვა, მიმდინარეობს ჩამოტვირთვა. ჩვენ ნახეთ, რა აქ ერთი ფაილია, ნახოთ მე ისე უკლავ როგორი იქნება იქ სურათი LSLA და ხედავთ, რომ ისევ ერთი ფაილია, ანუ ერთი ფაილის ჩამოტვირთვა დაიწყო და გააგრძელა, რაშიც დაგვეხმარა ჩვენ AES C. მინდა გითხრათ, რომ თავიდანვე შესაძლებელია პირდაპირ AES-ზე დაიწყოთ ჩამოტვირთვა, ვთქვათ მერე, რომ გამოძახების დროს დამატება არ დაგჭირდეთ, არავითარი პრობლემა არ იქნება ამ შემთხვევაში. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ვიდეო მოგეწონათ, გთხოვთ დალაიკოთ, გამოიწეროთ ჩემი არქი, მე კი გემშვიდობებით მომავალ ვიდეოს შეხვედრამდე.